მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით მე და თქვენ ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ჩაულებრივი პოკერის კარტი, რომელიც თავის მნიშვნელობასთან ერთად ითავსებს ტაროს ინფორმაციასაც. ასე რომ აქ არის ორმხრივი, ორმაგი ინფორმაცია. ერთი თვითონ კარტის, რასაც თვითონ ეს კარტი წარმოადგენს და მეორე ტაროს ინფორმაციაც. აი მაგალითად აქ ხედავთ კაროლის აგური, ხო? ტაროში ეს არის მონეტების მეფე. აქ სხვა მნიშვნელობა აქვს და ამავე დროს ტაროს ინფორმაციაც ემატება. მოკლედ, ჩვენ დღეს ესე იგი ვისაუბრებთ ასეთ თემაზე: ტაროს თვალით დანახული თქვენი ცხოვრება. ტაროს თვალით დანახული თქვენი ცხოვრება. დღეს ტარო იქნება აი ეს კარტი თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. წარსული, აწმყო და მომავალი. კარტი გაიშლება სქემის მიხედვით 4 პოზიციად, არა 5 პოზიციად. პირველი, როგორ ხედავთ თქვენ ტარო, როგორ ხედავთ თქვენ, მოდით ტაროს ვიტყვი. როგორ ხედავთ თქვენ ტარო, ვინ ხართ? საერთოდ რა პიროვნება ხართ, ვინ ხართ? ნახოთ აბა, ენერგეტიკული თვალსაზრისით, მენტალური თვალსაზრისით. მეორე შეკითხვა იქნება ასეთი. პირველი შეკითხვა. თქვენ როგორ ხედავთ, ვინ ხართ და რა ხართ? მეორე შეკითხვა: წარსული და თქვენ. თქვენთან მიმართებაში როგორ ხედავთ წარსულს და თქვენ როგორ ხედავთ წარსულთან მიმართებაში? მესამე: აწმყო და თქვენ. ანუ ეხლა როგორ ხედავთ? ეხლა როგორ ხედავთ თქვენ ტარო? თქვენ აი მოვლენებთან მიმართებაში რაც ხდება დღეს თქვენთან მიმართებაში. მეოთხე: მომავალი და თქვენ. ნახოთ, რა იქნება ეს? რა სახის მომავალი იქნება? რა მოდის თქვენკენ? რა მოიჩქარის თქვენ ცხოვრებაში? მეხუთე: დასკვნა. საბოლოოდ პასუხი: რისით ქმაც უნდა დაროს თქვენთვის. პირველი: თქვენ როგორ ხედავთ ტარო, ვინ ხართ, რა ხართ? ნახოთ აბა, აქ ჩანს თქვენი ავადმყოფური დგომა არსებული სიტუაციის მიმართ, თქვენი გრძნობები, თქვენი მენტალური მდგომარეობა. დაძაბულია, რაღაც ზამბარასავით ხართ დაჯიმული რაღატომღაც. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ, რა არის ამისი მიზეზი. ამ ეტაპზე ჩანს ათიანის მონეტები. კარტში ეს მოიაზრება როგორც ფინანსები, ტაროში ეს მოიაზრება როგორც ოჯახი, როგორც პირადი ურთიერთობა, როგორც ურთიერთობა თქვენი და ჩაფიქრებული პიროვნების. გესმით, რაღაცა ძალიან ღრმა ურთიერთობა. უკვე იცით რა, წინა ოჯახის შექმნის პერიოდი, რაღაც აი ესეთი დაძაბული სიტუაცია. ფიქრის დრო არის თქვენ ცხოვრებაში, როცა ფიქრობთ ამ ყველაფერზე. ფიქრობთ როგორც ფინანსებზე, ასევე თქვენს პირად საკითხებზე. მეორე: წარსული და თქვენ როგორ ხედავთ? წარსულთან მიმართებაში როგორ ხედავთ? კარტის მიხედვით თქვენ ჩანხართ წარსულთან მიმართებაში. წარსული ცოტა არ იყოს, არ იყო მაინც და მაინც იღბლიანი და ბედნიერი თქვენთან მიმართებაში. იყო ავადმყოფური დამოკიდებულება, ანუ ემოციები, დეპრესია შეიძლება, სტრესული მდგომარეობა. ნახოთ, რითი იყო გამოწვეული ეს წარსულში, აი ეს თქვენი მდგომარეობა. არამდგრადი ფინანსური თქვენი ყოფა, ასე ვთქვათ. თითქოს სტაბილური, თითქოს ჰარმონიზაცია, მაგრამ შემდეგ სტაგნაცია, რასაც მოყვა აი რღვევა. იყო კმაყოფილებაც, მაგრამ ამ კმაყოფილებას მოყვა რაღაც ესეთი ვარდნა. რამდენთა ცხოვრება არის კიბე და სადაც არის აღმართი, იქ არის დაღმართიც. თქვენ რაღაც ვერ გაითვალისწინეთ, ანუ ვერ შეძლეთ აი ამ ერთი წარმატებული ტალღის შენარჩუნება. ამ ტალღამ გაიარა თქვენ ცხოვრებაში და ეხლა გაქვთ აი ესე ვთქვათ, ვერ ამოდიხართ აი იმ სტაგნაციიდან, რაც დაგიტოვათ აი წარსულის ფინანსურმა ვარდნამ. მეორე: მესამე: აწყო და თქვენ როგორ ხედავთ აწყოში თქვენ?
At oșii tăi credeți aset naivat. Însăr monete bis, aji, anu tăi cât pironi baromelit molodinșia. Molodinșii rom ai treșcval răgază gămoțindeba. Treșcval amoi sunt cât pina surat materialurat samsacurit gămoțindeba. Dacă ți naure ben xelpas mogi mate ben nazi şemdek. Scuadă scuadă mimar tule bicielba garmi xilot ai sarcani. Agretu chance paralelul regimșii şehvedra. Romantiul şehvedra. Ce apicrevul pironi bastan. Ori adamianis, ori guli, ori siparuli, romantiuli șehvetra, tkveni. Modit vnahot, rogor ganvitardeba, es șehvetra, ra ganvitareba ekneba. Am ganvitarebas, akchans atianis gvertxebi. Atianis gvertxebi, es aris iseti situatsia, rotsa adamiani tsilobs, misi aktivobats aris didi, tsilobs. Da, ეს უკვე იცით როგორი რაღაცა ცდელობა წელში გაწყვეტამდე ცდელობა მთელი მონდომებით ცდელობა მთელი ენერგიების ხარჯვით რომ რაღაცა გაიტანოთ რაღაცას მიაღწიოთ ვნახოთ აბა რამდენად ჩანს აქ აი ამ პირადს აკითხებზე ვსაუბრობ რამდენად ჩანს თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა ამ მიმართულებით ამ მიმართულებით ჩანს აი ასეთ ნაირად ცოტა მტკბილ მწარე ურთიერთობა შეიძლება იყოს კონფლიქტი შეიძლება იყოს მოკლედ მოუსვენარი დაუდგრომელი რაღაცა ურთიერთობა რაღაც ისეთი აი ჩამოუყალიბებელი არა კომფორტული თქვენთვის იცით სანერვიულო თან რომ არის სიყვარულიც და თან ამის პარალელურად რაღაც კითხვის ნიშნები არ არის ჩამოყალიბებული ეს ურთიერთობა კარგით მაშინ გადავედით შემდეგ საკითხზე მეოთხე მომავალი და თქვენ მომავალი და თქვენ აქ ჩანს ცხრიანის კვერთხები ცხრიანის კვერთხები ეს არის სიტუაცია სინანულის ანუ მომავალზე საუბრობ ეს არის სიტუაცია სინანულის როცა რაღაცა პერსპექტივას გაუშვებს ადამიანი ხელიდან ან მეორე ვარიანტია კიდე როცა ადამიანს უნდა გადაედგა ნაბიჯი, ვერ არ გადადგა ნაბიჯი, იმიტომ რაღაცა დააგვიანა, ან და ასაღები აქვს, აი რაც ეკუთვნის თვითონ ხო, რაც ეკუთვნის, ეს შეიძლება იყოს პირადი საკითხები, შეიძლება იყოს ფინანსები. გეკუთვნით თქვენ, მაგრამ იგვიანებს, გესმით? იგვიანებს აი ეს პროცესი. Არის ძალიან გაჭიანურებული, ხართ დაფიქრებული, ფიქრობთ რომ ან იქნება ან არა, ან მოხდება ან არა და დრო გადის ამასობაში, როგორ მოიქცეთ? ვნახოთ, ცხრიანი კვერთხები. მოვა თუ არა ის თქვენი ჩანაფიქრი. ბოლოს და ბოლოს. აქ ამოვიდა რვიანის მონეტები, რაც დაკავშირებულია უფრო ფინანსურ საკითხებთან, მაგრამ თუ განვიხილავთ პირად ურთიერთობას ამ არკანის მიხედვით, თქვენ გეუბნებათ კარტი, რომ უფრო მეტი აქტივობა, უფრო მეტად იაქტიურეთ. გესმით? უფრო მეტი მცდელობა, უფრო მეტი აქტიურობა. თუ გინდათ, რომ დააჩქაროთ აი ეს მდგომარეობა და მიიღოთ ის, რაც თქვენ გეკუთვნით. თქვენი კუთვნილი გეკუთვნით თქვენ. Შემდეგ მეხუთე დასკვნა ბოლო. Როგორ ხედავს ტარო საბოლოოდ აი თქვენს, აი ამ ცხოვრებას, აი ამ ყველაფერს, რასაც ვისაუბრეთ საბოლოოდ. შედეგი, რა შეიძლება ვთქვათ ამ ყველაფრიდან. აქ ჩანს ქალბატონი, რომელიც არის მოლოდინში, რაღაც ბედნიერების მოლოდინში. ვნახოთ, შევხედოთ. ავადმყოფურად დგას, იმდენად უნდა არის დაღლილი, იმდენად უნდა და იმდენად არის დაღლილი, აი ამ ბედნიერების მოლოდინში და უნდა რომ რაღაცა გამონათება დადგეს, როგორც გვირაბის ბოლოს გამონათება იქნება, აი ისე იქნება თქვენთან გამონათებაც, ჩემო კარგო. გამონათებას როგორ ხედავს? შეხვედრა ან აი იმ თქვენს რაღაცა ჩანაფიქრთან მიახლოვება. Orianis monetebi chans. An shekhvedra saqvarel adamiantan. Ori. Es aris shekhvedra, es aris dapirispireba, an saqvarel adamiantan, an saqvarel sakmestan da vnakhot ra ganvitareba ekneba mas. Sagamos gzaze. Sagamos gzaze mokhteba aset eti zamit.
ბატონო, რაღაცას ეყრება საფუძველი. კვერთხების სამიანი ეს ნიშნავს რაღაცა ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში, უფრო საქმე, უფრო ფინანსები, უფრო ახალი სამსახური. Savaraudot. Da, eridet pironebas, mamrobitis kesis adamians, romelmats sheizleba da apiros tkveni motqoeba. Samsakhurtan dakavshirebit, diah samsakhurtan dakavshirebit, finansebtan dakavshirebit. Amas me vamob samomavlot. Da vnakhot bedinierebas adari. Orianis khmlebi chans. Ragazis gadaçqeta gindat, gadaçqetilebis tsinashet kegat ragaz ver gadaçqetiat ragaza. Sagitxi vnakhot 5-ianis monetebi. 5-ianis monetebi 5-ianis monetebtan dakavshirebit minda gitkhrat rom siqvarulshi mtlat ise ver ikneba rogoz tken gindat. Ndoba gakt didi tkeni partnioris mimart. Magram ragaz gargoltsilat ver amartlebs am tkvens ndobas es pironeba. Vnakhot aba tkveni gznobebi am partnioris mimart. Tkveni imedi gakt misi valetis guli amogividat da misi nabijebi tkvens mimart. Misi nabijebi tkvens mimart samtsukharot. Samtsukharot ak amovida samiani sqavebi, rotsa misi mkhridan დასრულებულია ეს ამბავი, ეს ურთიერთობა. Და მოკლედ არ მინდა ახლა ესეთი ინფორმაციით დავასრულო, როგორც წესი მე არ მიყვარს ასეთი ინფორმაციით დასრულება და ნახოთ პერსპექტივები, სამომავლო პერსპექტივები. ესე იგი, ვისაუბრეთ თქვენ ცხოვრებაზე, წარსულზე, აწყოზე, მომავალზე. Da, ეხლა უკვე პერსპექტივები მაინტერესებს თქვენი. Რამდენად ცხოვრება არის კიბე? Ხან ავდივართ, ხან ჩავდივართ. Თქვენ გაიარეთ დაღმავალი გზა. Ეხლა ნელ-ნელა ამოდიხართ აღმავალ გზაზე და ვნახოთ, საით მიდის ეს გზა. საით მიდის ეს გზა, ვნახოთ. Პერსპექტივები. Რა მოდის თქვენკენ? Ეს არის ორიანის კვერთხები. ორიანის კვერთხები არის დასახული მიზანი, რაღაცა მიზანი გაქვთ, აბა ვნახოთ ამ მიზნის მიღწევა. ცხრიანის კვერთხები, ძალისხმევა, საჭირო და მოქმედება. ცხრიანის კვერთხები. ეს როგორი რაღაცა იცით? Ძალიან გონივრულად უნდა იმოქმედოთ. Ისე კი არა, რომ აი ადამიანი ეძებდეს და უჭკუოთ რა, უჭკუოთ, უმიზნოდ ეძებდეს. Არა. Ძალიან გონივრულად უნდა ეძებდეთ და იპოვით. Თითქოს როგორი რაღაცა იცით, დაბურულ ტყეში იყოთ და ვერ ამჩნევდეთ იქვე ცხვირწინ რომ გქონდეთ დაუშვათ აი კაი ვარიანტი რაღაცა. Აი ესეთი რაღაცა. Ცუდად ეძებთ მოკლედ. Ცუდად ეძებთ თქვენს მიზანს, თქვენი მიზნის მისაღწევად იბრძვით რაღაც მე მგონი არასწორი გზით მიდიხართ. Ამიტომ ეს გაითვალისწინეთ. Შემდეგ ვნახოთ სამი გიყვანთ ეს გზა რა გზასაც ადგეხართ. Ძალიან კარგი. Ძალიან კარგი. Ანუ ესე იგი ანეიტრალებს ეს კარტი ჩემს ნათქვამს. Თქვენი კურსი რა კურსითაც მიდიხართ, მიგიყვანთ აი აქამდე. 10-იანის მონეტები ფაქტიურად ეს არის დიდი წარმატება. აქაც და ტაროშიც. 10-იანი მონეტები ეს არის ფინანსები, კარიერა, ბიზნესი და არა მარტო. Ტაროს მიხედვით 10-იანი მონეტები ეს არის დაოჯახება. პარტნიორული ურთიერთობა ძალიან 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 კარგი. Აგრეთვე შვილის ყოლაც, ვისაც უნდა შვილი. Აგრეთვე არის ეს არის უძრავი ქონების შეძენება, ხელის მომართვა. ხელი მოგემართებათ, რომ შეიძინოთ უძრავი ქონება. Მოკლედ, ძალიან კარგი არკანია მოვიდა აი ეს თქვენთვის. სამომავლო პერსპექტივა არის ასეთი. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. Თითოეული თქვენი დალაიქება, მოწონება აუცილებელია ტაროს მიმართ, რომ უფრო ზუსტად იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. Რა თქმა უნდა, მახარებს მეც მოტივაცია მემატება, რომ ყოველდღიურად თქვენთვის გავშალოს ეს საჯაროდ სხვადასხვა თემებზე.
გაგიხაროთ გული და გაგილამაზოთ აი ეს რაღაცა პერიოდი, რამდენი ხანიც მიყურებთ თქვენ და მისმენთ. Და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ მელოდებით და გიხარებთ გულს. Და ეს მიხარია მეც. Და თითოეული თქვენი მოწონება აუცილებელია ტაროს არხის განვითარებად და წარმატებისთვის. Ისთვისაც დიდი მადლობა. Მადლობა მათაც, ვინც გამოიწერა ჩემი არხი და ვინც ეხლა იწერს. Მადლობა თქვენ. Ასე რომ შემოგარგებო, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გარსლა, შეგიძლიათ დამირეკოთ ამ მესიჯოთ, თავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ ამ მესიჯოთ, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. Მომწერეთ. დავთქვათ დროს, საათი და იმავე აპლიკაციიდან მოხდება ვიდეო ზარით ონლაინში ჩვენი გასაუბრება და ტაროს გარსლა. თქვენივე ჩართულობით, თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ გეცოდინებათ, როგორ მოიქცეთ არსებულ სიტუაციაში. Და, ნუ, გაფრთხილებული იქნებით, ანუ შეიარაღებული იქნებით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ბარველობა ქონოდეთ. Mă mă vă să-și